ჩვენ კი განვაგრძოთ თავარი თემით. YouTube-ზე ატვირთული ვიდეოებით ამიერიდნენ ქართველი არტისტები ანაზღაურებას მიიღებენ. შეთანხმება მედია გიგანტთან უკვე დაიდო, ასევე სტიმულს მისცემს ქართველ ავტორებს მათი ინტელექტუალური შრომის შედეგი მეტი მოცულობით იყოს განთავისუფლებული YouTube-ზე. ამასთან საქართველოს საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაცია სტუდენტებს იწვევს კონკურსზე და გამარჯვების შემთხვევაში სოლიდურ მხარდაჭერასაც პირდება. თუ საავტორო და მომიჩნევე უფლებებს თქვენ აქტუალურ და მწვავე თემად მიიჩნევთ, საკონკურსო პირობებსაც აუცილებლად უნდა გაეცნოთ, რაშიც ასოციაციის პრეზიდენტი იგი გაკობალაძე დაგვეხმარება. ის დღეს ჩვენი სტუმარია. თემა ორი გვაქვს, მოდი დავიწყოთ ჯერ კონკურსით, რომელიც ხარდება სტუდენტებისთვის. საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ ცნობიერების ამაღლება გასაგებია, რომ ეს არის მიზანი, მაგრამ როგორია კონკურსის პირობები, ვის შეუძლია განაცხადის შემოტანა და რას მიიღებს გამარჯვების შემთხვევაში? მადლობთ მოწვევისთვის. პირველ რიგში ჩვენ ბუნებრივი ვწtildeობთ, რომ ან შეიძლება მეტი ადამიანი ჩავრთოთ ავტორ და მომიჯნავე უფლებების სფეროში და განსაკუთრებით სტუდენტები, ის ახალგაზრდები, ვინც აქამდე აქტიურად იყვნენ ჩართული. სწორედ ამიტომ ჩვენ სოფლიო პროექტების ორგანიზაციასთან ერთად გამოვაცხადეთ ეს კონკურსი და გვინდა რომ შეიმუშაონ სტუდენტებმა ისეთი იდეა, რომელიც მნიშვნელოვნად დაეხმარება ამ სფეროს განვითარებას, პოპულარიზაციას, საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას და საზოგადოების თითოეულ წევრამდე მივა გზავნილი, რომ საავტორო და მომიჯნავე უფლებები ეს არის მნიშვნელოვანი კერძო საკუთრება, მას სჭირდება დაცვა და ასე შემდეგ. კონკურსის პირობები ჩვენ გამოცხადებული გვაქვს კონკურსში შემოტანილი განაცხადების საფუძველზე. კომისიის მიერ შეირჩევა რამდენი, გადაირჩევა რამდენი იმე უკეთესი იდეა თუ პროექტი, რომლის შემდეგაც გამოვლინდება გამარჯვებული და ეს პროექტი დაფინანსდება 3000 ლარით და შემდეგ შემდგომში განხორციელდება კონკრეტული შედეგში გამოიხატება ეს პროექტი. ხათია, საზოგადოებაში ცნობიერების ასამაღლებლად კეთდება ბევრი პროექტი, მაგრამ რა შეინიშნება, რამდენად გათვითცნობიერებული აქვს ახალგაზრდებს, რომ ჩვენ დროს, ანუ ეს მივიჩნევდით, რომ საერთო ღირებულებები შეგვიძლია გამოვიყენოთ ის, რაც შეიქმნა პრინციპში ხალხის. კი ბატონო, გეთანხმებით. უწინეს ასე იყო ნამდვილად ჩემ ბავშვობაშიც, მაგრამ დღეს ჩვენ ასეთი აქტივობა გვქონია სტუდენტებთან დაკავშირებით და საკმაოდ დიდია აქტივობა. ჩვენ ჩაგვიტარებია სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტები და საკმაოდ ინტენსიური მონაწილეობა მიუღია ახალგაზრდობას. ამ კონკურსის შემთხვევაშიც უკვე არის განაცხადები შემოსული და ეს განაცხადები შეოდა ჯერ კიდევ არსებობს, 7 ივლისამდე შეუძლიათ შემოიტანონ და ვფიქრობ, რომ ამ აქტივობიდან გამომდინარე, რომელიც უკვე გვაქვს, საკმაოდ საინტერესო პროექტი უნდა შეიქმნას. კლასიფიკაცია ხო არ არის, ანუ სტუდენტი, ბაკალავრი, მაგისტრატი, თუ როგორ? კლასიფიკაცია ჩვენ სპეციალურად არ გავაკეთეთ, არც პროფესიული თვალსაზრისით. ჩვენ გვქონდა რამდენიმე პროექტი, სადაც მხოლოდ იურისტ სტუდენტებისთვის გავაკეთეთ რაღაც პროექტები, მაგრამ ამ შემთხვევაში ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტს. კარგი, და გადავიდეთ მეორე უნიშნელოვანი საკითხზე, რომელიც ძალიან დიდი ძრავა ჩემი აზრით. ეს არის YouTube-ზე ქართული არტისტების მიერ ატვირთული ვიდეოს შემთხვევაში, რომ ისინი მიიღებენ ანაზღაურებას. სისტემა როგორი? ზოგადად და მე რა გავაკეთეთ, ანუ რა გავაკეთეთ ასოციაციაში? პირველი თქვათ ის, რომ გეთანხმებით და მეც ძალიან მოხარული ვარ იმით, რომ საბოლოო ჯამში შეთანხმება მიიღწა. საკმაოდ დიდი დრო დაგვჭირდა, წელიწადზე ცოტა მეტი ვაწარმოებდით მოლაპარაკებებს და ყველა დეტალი, ყველა კომპონენტი დეტალურად გავიარეთ და გაიარეს მათ საქართველოს თანამიმართებაში. ამ შემთხვევაში გაფორმდა სალიცენზიო შეთანხმება, რაც გულისხმობს მარტივად იმას, რომ YouTube იხდის კონკრეტულ ჰონორარს იმ მუსიკალური ნაწარმოებებისთვის, რომელიც აიტვირთება ამ პორტალზე, და შემდგომში უკვე ეს ჰონორარი ნაწილდება აიტვირთული ნაწარმოების ავტორებზე, ნუ ნახვის. ხადია გაზდის ნახვის. არის რამე ბარიერი, ასეც უნდა გადაცდეს და მერე იწყება. არა, არანაირი ბარიერი არ არსებობს. ეს არის ერთხელაც რომ იყოს და ერთი ნახვაც რომ იყოს, მას ამ გადახდილი ჰონორარიდან შესაბამისი პროპორცია. ხადია, სტიმულს მისცემს არტისტებს, რომ უფრო მეტი პოპულარიზაცია გაუწიოს საკუთარ ნაწარმოებს. რამდენიმე შედეგზე შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. პირველი, რაც უკვე აღნიშნეთ, ეს არის კონკრეტული მატერიალური სარგებელი, რომელსაც მიიღებენ ავტორები. მეორე, ეს გახლავთ საერთაშორისო იმიჯი, იმიტომ რომ მაგალითად მე გეტყვი, დღესაც კი დასავლეთ ევროპის რამდენიმე ქვეყანაში YouTube ლიცენზირებული არ არის და თუნდაც გერმანიის შემთხვევაში მხოლოდ 2016 წელს მიაღწია ასეთ შეთანხმებას გერმანიამ, რასაც 7 წლიანი სასამართლო დავა უძღოდა წინ. საერთაშორისო იმიჯი, ბუნებრივია, საზოგადოებრივი ცნობიერება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ერთი კომპონენტი თავად YouTube-ის წარმომადგენლობამ, როგორც გაავრცელა
ინფორმაცია ოფიციალურად YouTube-ში არსებობს სპეციალური ჯგუფი, რომელიც სწორედ აი ამ საშუალებით აკვირდება იმ ქვეყნების არტისტებს, სადაც ის ლიცენზირებულია და ხდება ასეთი არტისტების აღმოჩენა და მათთან კონკრეტული შეთავაზებების. კიდე ძალიან წავედ დადგება ალბათ ეს საკითხი, რომ დღეს ანუ ქაოსურად იტვირთება ყველა პორტალზე თუ კისადმე შეიძლება ხარისხიანი და უხარისხო პროდუქტები. ხარისხიანი და უხარისხო ეს ერთი და მეორე ჩვეულებრივი შეგიძლია ჭრადო კერო თუ მოიპარო სიტყვას რა ვიცი ლელატორის სტეფანეს რა ვიცი სოფონიჟარადის რაღაცა ვიდეოდან მიაწევა რაღაცას ანუ ამის კონტროლის მექანიზმი როგორ ხო ეს უკვე ცოტა უფრო ცდება ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობის ფარგლებს და ამაში ვუნებრივია რომ სახელმწიფო თავისი ინსტრუმენტებით უნდა ჩაერთოს როგორც ეს ხდება და მოხდა ცივილიზებულ სოფლიოში. აქ მხოლოდ ჩვენ ვერაფერს ვერ გავხდებით სადაც მეკობრეობასთან, სადაც გვაქვს ადგილი, აქ უნდა მოხდეს სწორედ აი ახლა მიმდინარეობს კიდეც ამაზე მუშაობა ინტერნეტის შესახებ სპეციალური კანონმდებლობის შემოტანა, სადაც მოხდება კონკრეტული პასუხისმგებლობის განსაზღვრა იმ პროდუქტისთვის, რომელიც არა არის ლეგალურად, ანუ მეკობრეობა და ისეთ ბრანქში რომ მოგვართ ამ ასეთი ვთქვათ ამ პრეტენზიებით ან სათხოვარით. იგია საკმაოდ ამ ბოლო დროს აქტივობა, რადგან თვითონ არტისტებმა, ხელოვანებმა გააცნობიერეს, რომ ეს მათი კონკრეტული მატერიალური შემოსავლის წყაროა და და მათ ინდივიდუალიზმი. მე ვიცი, რომ Google-ს და YouTube-ს აქვს ამის ფუნქცია, რომ სიტყვაზე აი რომელაც მომღერალმა ატვირთა კლიპი, ხო? იმის კოპირებას თუ მოახდენ და თუ იმან ვისიც არის პირველად განაცხადა, ის იბლოკება, კი არა? აი ეს SEO-დანაც შეიძლება მოხდეს. მანამდეც კი ვიდრე ლიცენზიას გავაფორმებდი ერთეულ შემთხვევაში ჩვენ ავტორის განცხადების საფუძველზე მივმართავდით ხოლმე YouTube-ს და ის ხსნიდა ასეთ განთავსებულ ვიდეოებს, თუმცა დღეს ის ავტომატურ რეჟიმში მოხდება, სწორედ ამასაც გულისხმობს ეს ლიცენზია, რომ ნებისმიერი ასეთი პრეტენზია ეს შემთხვევაში და ეს პრეტენზია შეიძლება ჩვენ წინასწარ გავუგზავნოთ და შევატყობინოთ რომ ეს კონკრეტული ნაწარმოებები არ სურს ავტორს რომ განთავსებული იქნას მისი ნებართვის გარეშე ეს ავტომატურად ასეთი პრეცედენტი უკვე დადგა აი ამ ორი კვირის განმავლობაში როცა ჩვენ უკვე გავაფორმეთ ლიცენზია რომ მოიხსნა YouTube-დან ის ნაწარმოები რომელიც არ სურდა ავტორს რომ განთავსებული ყოფილიყო და თემა რომელიც აქტუალურია ჩვენთვის მედის წარმოადგენლობის ხშირად გვიწევს გამოყენება ამ თუ იმ ნაწარმოებების ამ ხრევრამდან და რეგულირდა ეს პროდუქტი. იცავენ ჩვენი კოლეგები ამ კანონს. არა ინტერნეტში დაცულია მოგეხსენება და ტელევიზიებს ფლობენ ასეთ ლიცენზიებს ჩვენს ორგანიზაციასთან. რაც შეეხება ინტერნეტში, სწორედ ახაც, თუმცა ინტერნეტში აქვს თავიანთი ეგრეთ წოდებული ჩენელები ამა თუ იმ ბიზნეს თუ სამეწარმე ორგანიზაციას, ბუნებრივია რომ იქ ხდება აკვირთვა მუსიკა დადებული ვიდეოების, ასე ვთქვათ, და იმ შემთხვევაში თუ ეს არ არის ნებართვით გაკეთებული, შეიძლება YouTube-მა ესეც დაბლოკოს. Facebook-ი პირდაპირ ბლოკავს. საავტორო უფლება თუ არ გაქვს მუსიკალური ნაწილზე, ეგრევე YouTube-იც იგივენაირად მოიქცევა, მას შემდეგ რაც ქართული ინტერნეტ-სივრცე მისთვის უკვე ლეგალური გახდა, ანუ მისი კონკრეტული ქრონომეტრაჟი შეგვიძლია და არა, ქრონომეტრაჟს არ აქვს მნიშვნელობა, ერთი წამიც კი საკმარისია მისთვის. და ბოლოს კი გა ტექნიკურად უკვე შევიდა ძალაში, უკვე გადახვედით მოლაპარაკებაზე არტისტებთან თუ რასთან დაკავშირებით? თუ არ უნდა დაიწყოს ახლა არა, დაიწყო, მოეწერა ხელი, YouTube-ი უკვე ერთითვის თავზე, უკვე არც კი ერთითვის თავზე გამოგზავნის კონკრეტულ ანგარიშს და ეს ყოველთურად მოხდება, თუ რომელი არტისტის რა მუსიკალური ნაწარმოები აიტვირთა და რამდენი ნახვა იყო. ჩვენ ხა ეთერში ნახეთ ვიდეოები, რომელიც კარგახანია, უკვე ატვირთულია და მილიონსაც მილიონებზეა იქ ლაპარაკი და ის ჩაითვლება თუ ახლა სამწუხაროდ არ ჩაითვლება და ათქმება მას შემდეგ, რაც ხელი მოეწერა ოფიციალურად შეთანხმებას და ამის შემდეგ მოხდება უკვე მონეტიზაცია. თომასაც დავარკვა. გასაგებია. და შემდეგ უკვე სხვა პლატფორმებზეც ვისაუბრეთ, როგორც არის. ხო, ეს ბუნებრივია, რომ ეს ფაქტი ძალიან მნიშვნელოვანია სხვა დიდი მოთამაშეებისთვის სოფლიოში, რომლებიც ჯერ შეიძლება არ არიან საქართველოში, მაგრამ მომავალში შემოსვლის შემთხვევაში ძალიან გავუადვილდება. წარმატებას ვისურვოთ, ამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან წარმატებაში. ყველა ქართველ არტისტთა მადლობა იმისთვის, რომ შეიცავთ მათ უფლებებს. კეთილი, ჩვენ თაში რეკლამის დრო, რომელიც ძალიან მალე გაივლის და დაუბრუნდებით პირდაპირ ჩართვებით კატრეთიდან.